თემური პირველად 1960 წელს გავიცანი გოჯორში. მოგეხსენებათ, გოჯრელი გახლდათ და დასასვენებლად ვიყავი ოჯახთან ერთად ჩასული და გვერდზე მეზობლად აღმოჩნდათ და როგორ გავარკვიე ეს? ეს ის პერიოდია, როცა ძალზე ინტენსიურად უკრავ გიტარაზე დღეში რეგულარულად 7-8 საათი დაახლოებით და რო არავის შევაწუხო, ჩავდიოდი ეზოში. რვალი მაგიდა იყო და ესეთი გრძელის ჩემი ამოჩემებული ადგილი იყო, ვიჯექი იქ და უკრავდი და უკრავდი დავუსრულე. ერთ-ერთი აი ასეთი ინტენსიური დაკვრის დროს აღმოვაჩინე, რომ ვიღაც ყმაწვილი ღობესთან დგას და მისმენს. ნუ ვიფიქრე ალბათ შემოსვლაო და საქმე აქვს და ერიდება და მობრძანით მე ვუთხარ რომ არაო თუ შეიძლება აქედან მოგისმენთო. მოგისმენთ, არა რატომ აქედან გასულ მობრძანე ვუთხარ ადგილი არის და შემოვიდა ძალიან მორიდებულად ეს ერთი კარგი აღნაგობის თავაზიანი 15 წლის იყო მაშინ, მე თითქმის 5 წლით უფროსი ვარ მასზე, ხო და ეს იმ დროს ამას აქვს მნიშვნელობა აქ სხვაობას ასეთს. მოვიდა და აღმოჩნდა რომ გიტარაზე სწავლა უნდა ძალიან, მაგრამ პედაგოგი კოჯორში არ არის და რას მირჩევთ, როგორ დავებლო გიტარას. აი რა სისტემითაც გიას ვასწავლე, აი იგივე სისტემა გამოვიყენე, აკორდების ვახობ, ჩვენურად იცის რა სისტემაა და დავიწყეთ მეცადინეობა. აღმოჩნდა რომ შესანიშნავი სმენა აქვს, ძალიან კარგი ხმა იმ ნასაქმის კვალობაზე და რაღა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის სიხარულით გაუზიარე, ასე ვთქვათ, ჩემი გამოცდილება. გავუტოვე ეს ყველაფერი, წამოვედი იქიდან. 3 წელი აღარ გვინახია ერთმანეთი. ნუ დამავიწყდა ეს ისტორია. 3 წლის მერე გამომეცხადა, მისამართი იცოდა მიცემული მქონდა და უკვე 18 წლისაა, უცხო ენების ინსტიტუტის ინგლისური ენის ფაკულტეტის სტუდენტია და რაც მთავარია მღერის შესანიშნავად და უკრავს და გამეხარდა ძალიან, რომ ესე იგი აი ასეთი მიზანსწრაფული ადამიანი აღმოჩნდა, რომ რაც დაეუფლა დიდებულად და გამომეცხადა როგორი გარეგნობით, იცი აი ფილმი რო ცნობილი სინათლე ჩვენს ფანჯრებში, ბელაფონტეს რო თამაშობს. აი ზუსტად ეს ბელაფონტე, იმიტომ რომ რამოდენიმე თვეში გადაიღეს იმ ფილმში, ასე რომ ყველასთვის ვიოლი მისახვედრია იქნება როგორ გამოიყურებოდა იმ პერიოდში. აი ასე დაიწყო ეს ამბავი და გაგრძელდა კიდევ უფრო ლამაზად და ყველასთვის გასახარად, იმიტომ რომ ცოტა ხანში თვითონ და მისი უმშვენიერესი და უნიჭიერესი მეუღლე ლილი ზბაური მოვიწვიეთ ანსამბლ ივერიაში, ჩემო ბატონო, და აი იქიდან დაიწყო ჭეშმარიტი აღმასვლა ივერიისა და თემურის ნიჭის მართლაც სრული გამობწყინება, რითაც ასე შეიყვარა მთელმა საზოგადოებამ და უამრავმა მაყურებელმა. ვით თეთრზე თეთრი სულნა შენი დანაპირები არეულ ფერებს ვადარებ ვრჩევ იმედისას თოვლის ფერხელებს ალისფერ ტუჩებს ძაბლისფერ თმას. ნუ რა ვისეთხი რაც ყველასთან პირზე მეკერა აბა უსიტყვოდ განა როგორ უნდა მე ნუ რა ვისეთვი ჩემზე კარგად ვერვინ გაგიგებს ბედის სანთლები თუ როგორ ისევ დიდ დაგვინთეს და მაინც ღმერთო მომესმის შენი სიმღერის ხმარ რწმენა ნათელი და სიყვარული გვინათებს გზა. ნუ რა ვისეტყვი რაც ყველასთან პირზე მეკერა აბა უსიტყვოდ განა როგორ უნდა მე. თვითონ დამპატიჟდა. და მაინც ღმერთო მომეცმი შენი სიმღერის მარცხნე ნანათელი.